ვერც ერთი მონა ამ შემთხვევაში გულისხმება ადამიანი. ანუ მონა როგორც არა მონა თფლობელური გაგებით, არამედ მონა როგორც ქმნილების გაგებით. ქმნილება ამ გაგებით ანგელოზიც მონაა. გესმით? მხოლოდ ღმერთია, ღმერთი დანარჩენი ყველაფერი გონიერი არსება, არა ღმერთი არის მონა და მონა ამ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ ქმნილების გაგებით. ვერც ერთი მონა ვერ მიაყენებს ზიანს სხვას, თავისავე მსგავს მონათაგანს ყოვლის გამგებელი ღმერთის დაშვების გარეშე. აი ახლა ეს დემონსტრირება ხდება ზუსტად, რომ სახარების გაგრძელებაა. ეხლა ხო გეცნოთ ეს ადგილი სახარებიდან. როდესაც პილატე ეუბნება უფალს, რომ ჩემ ხელშია მე შენი მოკვდინება, ჯვარს გაცვალ თუ არ გაცვალ და არაფერი არ არის შენ ხელში. გახსოვთ რას ეუბნება უფალი? მხოლოდ ის არის შენ ხელში, რაც ზემოდან მოცემულია. ეს იცით რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტიანი სამყაროში მომხდარ მოვლენებს, რაც ჩვენს გარშემო ხდება, ვიწრო არეალში თუ გლობალურად, სხვა თვალით უყურებს. ამას სხვა თვალით უყურებს. ამაში რაღაც დიდ საიდუმლოებას ჭვრეტს და არ ამარტივებს საღვთო განგებულებას. ესე მარტივად არ არის საქმე. ნახეთ როგორ ამბობს. ვერც ერთი მონა ვერ მიაყენებს ზიანს სხვას, თავისავე მსგავს მონათაგანს ყოვლის გამგებელი ღმერთის დაშვების გარეშე. ერთი ღერითმა არ დავარდებაო შენი თავიდან. და ღერითმა კი არა, დედამიწა ლამის შეიმუსროს ჩვენი უკეთურების გამო. მაგრამ აი ეს უბრალო მარტივი განსაშიფრავი არ არის, ღვთის დიდი საიდუმლოება ხდება და ხორციელდება იმაში, რასაც ჩვენს გარშემო უყურებ. უბრალოდ მე იმის თქმა მინდა, რომ ქრისტიანი სამყაროს სხვანაირად ხედავს. პოლიტიკურ მოვლენებსაც სხვანაირად ხედავს. პირად განსასწრებებსაც სხვანაირად ხედავს. ავადმყოფობებსაც სხვანაირად ხედავს. უსამართლობას მოწმულ სხვანაირად ხედავს. გარდაცვალების მოახლოებასაც სხვანაირად ხედავს. და ყველგან ხედავს ღმერთს, ყველგან ხედავს ღმერთს. ქრისტიანი არასოდეს ღმერთის გარეშე არ არის. არ არის იმ გაგებით, რომ არც არის. ქრისტიანი ვერ ხედავს სამყაროში ადგილს, სადაც ღმერთი არ ჩანდეს მისთვის. ეს გესმით რა ბედნიერებაა? ასეთი ადამიანი ფაქტობრივად არის აუღებელი ციხესიმაგრე ეშმაკისათვის, მას უბრალოდ ვერაფერს ვერ დააკლებს. ეშმაკი ვერანაირად ვერ ჩააგდებს სასწარკვეთილებაში, დეპრესიაში, მოწყენილობაში, ვერ განაცდებინებს უბედურებას, იმიტომ რომ უბედურება არის, როცა ადამიანი ღმერთის გარეშე არსებობს და ბედნიერება, როცა ადამიანი ღმერთთან ერთად არის და ქრისტიანებს რო აწამებდნენ, ისინი მაშინაც კი ბედნიერები იყვნენ. ქრისტიანი რო კვდება, ყველაზე უბედნიერესია, იმიტომ რომ ის მიდის იმასთან, ვინც მთელი არსებით უყვარს და ვისაც მთელი არსებით ეძებდა. გესმით რა შეასაქმე? ამიტომ აი ეს სიტყვები თითქოს ორი სიტყვა აქვს, ხო? მაგრამ მთელი წიგნი შეიძლება დაწერო ისააკ ასურის აი ამ რამდენიმე სიტყვას.